დილამშვიდობის და მივესალმებით GDS სტილის მაყურებლებს. მე დღეს ნინოსთან და ქეთისთან ერთად ვიმყოფები, რომლებიც ჩვენი პატარებისთვის ძალიან ლამაზი თოჯინების გაკეთებას გვასწავლიან. უფრო კონკრეტულად კიდე რას გავაკეთებს დღეს, ამას გოგონები თავად გვეტყვიან. დილამშვიდობის, რას მოუმზადებ შენ GDS სტილის მაყურებლებს? დღეს პატარებისთვის გავაკეთებთ ბუბალიშს, რომელიც ესე გამოიყურება. ჯერ ვაკეთებთ თარგს ქაღალდისგან, მერე ვადებთ ნაჭერზე, გამოვჭრით სასურველ ფორმას, ეს მოცელია, ჩავდებთ მატყს და დავამაგრებთ თვალებს. აჰა, ძალიან კარგი. ნინო, შენ რას მოუმზადებ? დილამშვიდობის. ჩვენ გავაკეთებთ ესეთ ლამაზ თოჯინას, პატარა პრინცესას, რომელსაც გავუკეთებთ ამოქარგულ თვალებს, თმებს დავამაგრებთ და პატარა გვირგვინს გავუკეთებთ კიდე თავზე. და რა თქმა უნდა, GDS სტილის მაყურებლებს ვასწავლით, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. რა მასალებისგან აკეთებთ ქეთი ამ თოჯინებს? ერთად კეთდება ბავშვებისთვის, ვაკეთებთ ბუნებრივი მასალებით: ტილო, ბამბა, მატყლი. და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ვუთხრათ GDS სტილის მაყურებლებს ბავშვების შეხება ბუნებრივ მასალებთან? თავისთავად მნიშვნელოვანია, ეს გონების განვითარებასთან მნიშვნელოვანია, ინტელექტის ჩამოყალიბებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ბუნების აღქმისთვის არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბავშვი ნატურალურ მასალას რო ეხება, უკავშირდება თავისთავად ბუნებასაც. გასაგებია. რა მეთოდიკით აკეთებთ ამ თოჯინებს, სად ისწავლეთ ამის გაკეთება? ეს მეთოდი ჩვენი მოფიქრებული არ არის. ევროპაში და ამერიკის ძალიან ბევრ ქვეყანაში, ამერიკაში და ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში არის გავრცელებული. ეს არის ვალდორფის თოჯინები. ჩვენ ცოტა გადავაკეთეთ, რაღაცები შევცვალეთ, მაგრამ ეს არის ვალდორფის თოჯინა, მრავალი წლის ისტორია აქვს ამას და კეთდება ნატურალურად. მე ვალდორფის სკოლაში ვისწავლე, ვალდორფი მაგ დამთავრებული, იქ გვასწავლეს. მაგრამ ეს ვისწავლეთ ჩვენ მთელი ციკლია ამის, მატყლის აჩეჩვიდან, ძაფის დართვიდან და დაწყებული, საბოლოოდ მივიღეთ ჩვენთვის საყვარელი თოჯინები, რომელიც გაკეთდება. მაშინ ავუხსნათ და ვაჩვენოთ მაყურებლებს, როგორ კეთდება მსგავსი თოჯინა. ეს ჯერ გავაკეთებთ თარგს, როგორც ყველაფერი რაც კერება. ნაჭერზე ჩაოლებლებს. ჯერ გავაკეთებთ ქაღალდზე. მერე ქაღალდიდან გადავყავს ნაჭერზე, შეიკერება შესაბამისი ფორმებით, გამოიტენება მატყლით ან ბამბით, მაგრამ სასურველია მატყლი, იმიტომ რომ ბამბა ცოტა მძიმეა. მატყლით გამოიტენება, შემდეგ გავუკეთებთ ამოქარგულ თვალებს. შეიძლება ღილებითაც, რა თქმა უნდა, ამოქარგულ თვალებს დავამაგრებთ ნატურალური მასალის თმებს. ანუ თმები როგორ კეთდება, რომ ვაჩვენოთ მაყურებლებს? ეხლა კი ბატონო. ანუ არის ჩვეულებრივი საქსოვი ძაფი. საქსოვი ძაფი ნატურალური მასალის. დიახ. შეიძლება იყოს ბამბა, შეიძლება იყოს მატყლი, შალი. ეს ამით ნებს და მე კარგ. და ამითი ვუკეთებთ თმებს. ამით ვაკეთებთ თმას. ანუ ავიღეთ ერთ ზაფს, ერთ სასურველი ზომის ზაფს, გავუყრით სუქან თავიან ნემსში. და სასურველ ადგილას ეს შეგვიძლია დავყოთ სხვადასხვა ნაწილებად, რომ პატარა მელოტები არ ჩანდეს. გავუყრით ერთი მხრიდან მეორეში, ცოტა პატარა ადგილი უნდა იყოს დარჩენილი. მერე გავათანაბრებთ ამას და შემდეგ კრესტიკით, ეგრეთ წოდებულით, ჯვარედინა. ჯვარედინათ, მადლობა. და შემდეგ გავუყრით ამ პატარა თავში და ამას გავჭრით და იქნება 4 ცალი პატარა თმა გამოვა. აჰა, ეს თმები რომ დასრულდება, შეიძლება კიდე საკმაოდ მარტივია, ბავშვისთვის ადვილი გასაკეთებელია და შეიძლება სხვადასხვა ფორმაზე შევჭრეთ ეგრეთ წოდებული პრიჩოსკები. გარდა ამ თოჯინებისა, კიდევ თუ აკეთებთ თქვენ სხვა რაღაცეებს? დიახ, მე ვმუშაობ ტყავზე, ძირითადად ვაკეთებ აქსესუარებს, პატარა ჩანთებს და სამაჯურებს. ძალიან კარგი. მოთხოვნილება რამდენად არის? რამდენად იყენებთ ამას პირადი შემოსავლის წყაროდ? დიახ, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ჩემი შემოსავალი. მაქვს ჩემი გვერდიც Facebook-ში. და ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტად გახდა მოთხოვნადი. ძალიან კარგი. ანუ ეხა აქ რა ხდება? მე მანამდე მოგიყვებით ერთ ისტორიას მშობლებზე, რადგან ახსენეთ. ვალდორფის სკოლას აქვს ასევე ბაღი და ადრე სადაც ესეთი ცდა ჩაატარეს, მშობლებს, ბაღის მშობლებს გააკეთებინეს თოჯინები. და დიდად გამოცდილება არც ერთს არ ჰქონდა, ამიტომ ზოგს გამოვიდა ძალიან სასაცილო, ზოგს დაჯღანული, ზოგს რაღაცა და მერე ბავშვები შეიყვანეს ოთახში და აჩვენეს ყველას ეს სათამაშოები და ყველა ბავშვი გაკეთებული დედის თოჯინა იცნო. ესეთი ჯადოსნური ისტორია აქვს ამ თოჯინებს. ცალი თვალი ასე იგი უკვე გავაკეთეთ, გადავედით მეორე თვალზე და ეხლა უკვე წამწამებს აკეთებ მე მგონი. კი ბატონო, და ცოტა ხანში მეორე თვალიც დასრულდება. ძალიან კარგი, მაშინ მანამდე ნახოთ ბუსთან რა ხდება.
Բոլոր ամ շմտխոշի շուգիծլիա դաումագրոտ ղիլեբի թվալեբիս ադգիլս է, սխա դրոշ շեիցրաբա կաղուկ էտոտ ծամծամեբի, ծամծամեբի ռիսկան կեցրաբա, իս սոգսովի լիսկան շեիցրաբա կամոջրատ դա դավամագրոտակ, Որի թվալի եքնեմը դա բուս պորմը դա պրինցիպշի նամդուլը դա հիքմեմ էր ու արիս բուտը գոլը բավուշի ալբատ մի խուտեմ էր ու չողլը բրիվի բուա, մաշին դավակ էրոտ բոլոմ տես դա ակետունախոտ, անու դա կուչա էրդի ծամծամի Այդար մաշին վաչույնըց սաբոլո շետեկի։ Սաբոլո շետեկի դախովից այի այս է կամայի ուրեպա։ Ձելի ալամեզ, ողմ ծտա մոծխենիլի ամեմ գոնի խա։ Ողմ դրուս զինավս։ Ծինավս դա իսվենեպս։ Իսվենեպս։ Դախովի Հախլովիտ էրդիկ էր ճերդեպա։ Կարգիտ վաչույնած ես ուկ է դասրուլ է բուլի, թիտքմիս դասրուլ է բուլի թոջինակ, իդեր աշե իձլեպարո գավուկ էտոս։ Կիտ աշե գուզել, իրի գավուկ էտոտ։ Իս գարմուկ էտեպ թվամաց։ Իրսաց վուկարգ Դա շեգուզիլի ես խադասխա պրիչոսկա Վարցխնելովա գավուկ էտոտ, մոտի բուծ վաչույնոտ, ես է գամոյի խուրեպա բուր, ոմելից գավակ էտետ պիրդա պերետեսի, ձալի են մարդիվ է չոլուբրիվիք սովիլի ունդա գամովջրա, դա խլոբիտ ես էտ պորմազը, բուս պորմազը, շեմդեք չապտենիտ հանաց ունդա կոնդետ տկեն շույլեպ սավուցիլեպլը չեխեպա։ Ալի են դիդի մատլովա գոգոյեբո դախմարը բիստույս, շչեվը բիստույս, ծավլիստույս, իմ է դիակ այդուալիս են եմ ժիդի ես տիլիս մաղորավելի դա կաղախարեպ ստավիս պատարեպ ստրո